საქართველოს ფეხბურთელთა ეროვნული ნაკრები ხვალ ამხანაგურ შეხვედრას ესტონეთის წინააღმდეგ ჩაატარებს. კახაცხადაც გუნდმა პირველი ვარჯიში ტალინში საფეხბურთო კლუბ ფლორას სათადარიგო მოედანზე არასრული შემადგენლობით ჩაატარა. გუნდს დღეს თორნიკე ოქრიაშვილი და გიორგი მაკარიძე შეუერთებიათ. უჩალობჟანიძე კვიპროსის ჩემპიონატის მორიგიტურის შეხვედრა ჩაატარა, რის გამოც ფეხბურთელი ესტონეთთან შეხვედრას გამოტოვებს და ნაკრებს ალბანეთში შეუერთდება. ტრავმის ესტონეთის წინააღმდეგ სოლომონ კვირკველია ვერ ითამაშებს ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელის კახაცხადაც განწყობილებით ეროვნულ გუნდს დინამო თბილისის წევრი გიორგი გველესიანი შეუერთდება. ესტონეთი საქართველოს საფეხბურთო დაპირისპირება ხვალ 11 ნოემბერს 21 საათზე გაიმართება. მატჩის პირდაპირ ტრანსლაციას კი საზოგადოებრივი მაუწყებლის მეორე არხი შემოგთავაზებთ. ორივე ამხანაგური თამაში მითუმეტეს საკმაოდ კარგუნდებთან ძალიან მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ ერთი ყველა ფეხბურთელს მიეცეს საშუალება, რომ თავი მაქსიმუმ წარმოაჩინოს. ეგეთი მეორე ჩვენთვის მნიშვნელოვანია იგივე ალბანეთთან თამაში, რომელიც უკვე ევროპის ჩემპიონატზე მოხდა. დავინახოთ ჩვენი თავი, თუ რა მდგომარეობაში ვართ, რაზე უნდა ვიმუშაოთ შემდეგში.